განგებო ინფორმაციით, ბანკის დაყაჩაღების მცდელობა ქუთაისში ამ წუთებში ადგილზე სამართალდამცველები არიან მობილიზებულები ერთ-ერთი ვერსიით. შეიარაღებულ პირს მცდელები ხავს აყვანილი. რაც შეეხება კონკრეტულ მოთხოვნებს, ამ დროისთვის უცნობია ოფიციალური ინფორმაცია, რა ღონისძიებები მიმდინარეობს მცდელების გათავისუფლებისთვის, დაიწყო თუ არა მოლაპარაკებები. შინაგან საქმეთა სამინისტროს კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია. თუმცა ადგილზე რეგიონის მაღალჩინოსნები უკვე იმყოფებიან, უცნობია რამდენი მცდელი აიყვანა თავდამსხმელმა და როგორი მათი მდგომარეობა, რათან ხას ითხოვს თავდამსხმელი. ამასთან დაკავშირებით პერიმეტრზე მყოფი მოქალაქეები ამბობენ, რომ სახელდება 2 მილიონი ლარი. ტერიტორია ამ წუთებში შემოსაზღვრულია ყვითელი ლენტებით, მოქმედებს განსაკუთრებული რეჟიმი, გადაადგილება ადგილობრივებისთვის შეზღუდულია. პოლიცია მათ სიფრთხილის გამოჩენისკენ მოუწოდებს. უსაფრთხოების კიდევ რაზომები მიიღო ოფიციალურმა უწყებამ. დეტალებს მედიასთან ჯერ გომელაურის უწყება არასაჯაროებს. ჩვენ ამ წუთებისთვის ველოდებით ოფიციალურ ცნობებს. ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება არ გაუვრცელებია. ჩვენ ახლა ვხედავთ პირდაპირ ეთერში რა ვითარებაა ქუთაისში, სადაც ბანკის დაყაჩაღების მცდელობას აქვს გავრცელებული ინფორმაციით ადგილი. ვხედავთ სამართალდამცველებს, მობილიზებულები არიან პერიმეტრზე, ასევე სპეცრაზმელები. თქვენ ხედავთ მათ ამ წუთებში სწორედ კადრში, თუმცა ეს არის ჩანაწერი ჩვენ მათ ადგილსამყოფელს რეალურ რეჟიმში. ბუნებრივია, უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე არ გიჩვენებთ. ერთ-ერთ ფანჯარაში თქვენ ხედავთ კადრებს, რომელიც რამდენიმე წუთის დაგვიანებით გადის ეთერში, ასე რომ ამ კუთხით სპეცრაზმელების უსაფრთხოებას საფრთხე ჩვენი ეთერის მიერ გავრცელებულ კადრებში ამათ საფრთხე არ შეექმნებათ. კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა თავდასხმის შესახებ ინფორმაცია. ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი ადგილზე ინფორმაციას აგროვებს. ჩვენ ბუნებრივია ბევრ დეტალს ახლა ვაზუსტებთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო როგორც ახლა მატყობინებენ ავრცელებს ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით. აი ეს წუთია გავრცელდა ეს განცხადება. შესაბამისი დანაყოფების თანამშრომლები ქუთაისში შოთა რუსთაველის გამზირზე მდებარე ბანკთან მობილიზებულები არიან, ასე იწყება შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელიც ეს წუთია მათ ოფიციალურ ვებგვერდზე დაიდო. პირველად ინფორმაციით, როგორც ირკვევა, საქართველოს ბანკის ფილიალში შეჭრილია შეიარაღებული პირი. პოლიციის თანამშრომლებმა თავდასხმის შესახებ შეტყობინების მიღებისთანავე მყისიერი რეაგირების რეჟიმში შემოსაზღვრეს შემთხვევის ადგილის მიმდებარე ტერიტორია. ამჟამად ადგილზე მობილიზებული სამართალდამცველები ყველა საჭირო და გადაუდებელ პროცედურას ატარებენ. ასევე მიმდინარეობს საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებები. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს მედიის წარმომადგენლებს და მოქალაქეებს დაიცვან უსაფრთხოების ნორმები და დაემორჩილონ ადგილზე პოლიციელთა მითითებებს. ეს არის განცხადება, რომელიც ოფიციალურად გავრცელდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე. რამდენი ადამიანი იმყოფება ამ დროისთვის ბანკში, ეს ინფორმაცია არ არის ამ განცხადებაში დაზუსტებული. დაიწყო თუ არა მოლაპარაკებები უშუალოდ თავდამსხმელთან ამის შესახებ ასევე ამ განცხადებაში არ არის არაფერი დაზუსტებული. ფორმულა უკვე დაუკავშირდა საქართველოს ბანკს, რომლის ერთ-ერთ ფილიალზეც ქუთაისში ამ წუთებში მოხდა, როგორც ხედავთ კადრში, თავდასხმა. პრესსამსახურში გვითხრეს, რომ ჯერჯერობით მათ არ აქვთ კონკრეტული და დეტალური ინფორმაცია მომხდართან დაკავშირებით და მოგვიანებით ისინი მოგვაწვდიან ბუნებრივია მათ პოზიციასაც. ეს არის საქართველოს ბანკი, უკვე დადასტურებულად შეგვიძლია გითხრათ და როგორც გითხარით, ფორმულას ჟურნალისტები დაუკავშირდნენ მათ პრესსამსახურს და მათგანაც ველოდებით დამატებით ინფორმაციას. ჩვენ ბუნებრივია, რომ ქუთაის პირდაპირ ეთერში ვტოვებთ. პირდაპირ ეთერში ადევნეთ თქვენ ერთ-ერთ ფანჯარაში, რა ხდება ახლა ქუთაისში საქართველოს ბანკთან. ასევე მეორე ფანჯარაში ხედავთ ჩანაწერს, სადაც ჩანან სპეცრაზმელები, თუმცა გაგახსენებთ, რომ ეს არის ჩანაწერი, არ ასახავს რეალობას. შესაბამისად სპეცრაზმელებს ჩვენს ეთერში გასული მასალის გამო უსაფრთხოების თვალსაზრისით პრობლემები არ შეექმნებათ. ჩვენ ამ სტანდარტს დავიცავთ, ვეცდებით, რომ ეს სტანდარტი დავიცვათ საგანგებო რეჟიმის მსვლელობისას.